dilam shudo bisa khmertus khmertis zvirpasoero mogesalmebit yesu khristes sakheli chemo zvirpasebo zalyan miqvarkhart da chven arts gvakus siqvarulobis upleba im dghida ra dghidan da chven upkhali gavitsanit upali gvasstavlis cheshmarit siqvarus namdvil siqvaruts da chven unda gviqvardes ertmaneti და მადლობა ამ სიყვარულისათვის, რომ ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩემო ძვირფასო ხალხო, ღმერთის წმინდაერო, დღეს 4 ნოემბერია და მიხარია, რომ კიდევ ერთხელ გაგვითანა ღმერთმა ესეთი ბედნიერი დღე, ესეთი საოცარი დღე. ძალიან ბევრ ადამიანს არ გაუთენდა დღეს და ძალიან ბევრ ადამიანს არც დაუღამდება დღეს, მაგრამ ჩვენ გაგვითანა დღეს ღმერთმა და ეს ნიშნავს იმას, რომ აურაც ხელია ღმერთის მადლი და წყალობა ჩვენ ცხოვრებაში და მინდა რომ ჩვენ ასე მშვიდად, ასე ლამაზად მოვისმინოთ ღმერთის სიტყვა, გაუზიაროთ ერთმანეთს ჩვენი აზრები ღმერთის სიტყვა, ვილაპარაკოთ ღმერთის სასწაულებზე, ვილაპარაკოთ ღმერთის იმ საოცარ გეგმებზე, რაც ღმერთს აქვს ჩვენთვის დაგეგმილი, ვილაპარაკოთ ღმერთის აღთქმებზე, რაც დაგვპირდა ღმერთი და ჩვენ ამით უფრო მშვიდად ვიცხოვრებთ. რაც არ უნდა არეულობა იყოს ქვეყანაზე, რაც არ უნდა საშინელი ამბები გავიგოთ ქვეყნიერებაზე, ღმერთზე უმნევიან ერთხელ იესო ქრისტეს რომ უფალო, რა იქნება შენი მოსვლის ნიშანი, როდესაც შენ მეორე დედამიწაზე დაბრუნდები? და იესო პასუხებს ასეთ სიტყვებს, რომ იქნება მიწისძვრები, იქნება ომები, აღდგება ერიერის წინააღმდეგ, სამეფო სამეფოს წინააღმდეგ და იქნება ძლიერი გაჭირვება დედამიწაზე. ძმა-ძმა შეიძულებს, დედა-შვილ შეიძულებს, იქნება მტრობა, გაუტანლობა და ზიზღი. და დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ სრულ ქაოსში ვცხოვრობთ და მთლიანად სიძულვილი უნდა მოიცვა თელი სამყარო. მე ახლა ღმერთს ვსაუბრობ, მე ახლა ღმერთის დიდებაზე უნდა გელაპარაკოთ, ღმერთის სასწაულობაზე უნდა გელაპარაკოთ, მაგრამ ადამიანები იმდენად დაძაბულები არიან, იმდენად განერვულებულები არიან, იმდენად ფსიქოლოგიური პრობლემა აქვთ უკვე ადამიანებს და იმდენად უკვე აწეწილი აქვთ ნერვები, რომ შეიძლება ეს ვიდეო დასაწყისში მაინც ჩართონ და მოუსმინონ, მაგრამ ბოლომდე ვერ მოუსმინონ, იმიტომ რომ უკვე ნერვები არ ყოფნით, თითქოს სულ ერთი და იგივე ესმით და ახალი არაფერი არ ესმით. და სწორედ მე მინდა რომ ასეთ ადამიანებს ვუთხრა, რომ იესო ქრისტე, ყოვლის შემძლე ღმერთი, მოვიდა დედამიწაზე შენი გულისთვის ადამიანო, და შენ არ უნდა იცხოვრო იმედგაცრუებულმა, არ უნდა იცხოვრო ყოველთვის დაჩოქილმა და წელში მოხრილმა. შენ გეძლევა დიდი შანსი ამ დედამიწაზე, რომ შენ მოიპოვო მარადიული გამარჯვება, და მე დღეს ამ გამარჯვებაზე ვისაუბრებ, მე დღეს ამ იმედზე ვისაუბრებ, მე ვისაუბრებ და დღევანდელი ქადაგების სახელი იქნება ადამიანთა მებადურები. დიახ, ეს სიტყვა იესო ქრისტემ უთხრა პეტრე მოციქულს, რომ ის პეტრე მოციქულს ადამიანთა მებადურად გადააქცევდა. რას ნიშნავს ეს სიტყვები? ძალიან ბევრმა არ იცის ამ სიტყვის მნიშვნელობა. ადამიანები სახარებას კითხულობენ და ვერ იგებენ, და ბევრს უთქვია ჩემთვის, რომ აი წავიკითხე, მაგრამ ვერაფერი ვერ გავიგე. და მე მესმის მათი, მე როდესაც დავიწყე სახარების კითხვა, მეც ძალიან ბევრ რაღაცას ვერ ვიგებდი, მაგრამ თუ გინდა რომ ღმერთის სიტყვა გაიგო, თუ გინდა რომ ღმერთის სიტყვა გესმოდეს, თუ გინდა რომ ღმერთის სიტყვები ამოხსნა, თუ რა წერია სახარებაში, შენ აუცილებლად უნდა მოუხმო იესო ქრისტეს და უთხრა მას, რომ უფალო იესო, მე ცოდვილი ვარ და მე არ შემწევს ძალა გავიგო იმას, რასაც შენ მელაპარაკები ღმერთის ენაზე, მაგრამ და მეხმარე ღმერთო, გახსენი ჩემი გონება, გახსენი ჩემი გული, ამიხილე თვალები, რათა უკეთ ხედავდე, რათა უკეთ
წავიკითხო შენი სიტყვა და გახსენი ჩემი გონება, რათა გავიგო ყველაფერი, რისი თქმა გინდა შენ ჩემთვის. ღმერთს ყავს ადამიანები დედამიწაზე და მეც ერთ-ერთი მათგანი ვარ, იესო ქრისტეს მსახური, და მე მიამაყება ეს სიტყვები, მე მიამაყება, რომ იესო ქრისტეს მსახური ვარ. მე არაფრით არ დამიმსახურებია, რომ ყოფილიყავი ღმერთის შვილი, და მე რო დღეს აქ დგავარ და მე დღეს ვქადაგებ ეს ღმერთის დიდი წყალობა, ეს ღმერთის დიდი მადლია, რომ მე ღმერთ ის სიტყვებს ვსაუბრობ და მე შემიძლია გელაპარაკო ღმერთზე და ნაწილობრივ შეიცვალო შენი ცხოვრება ღმერთის დახმარებით და ღმერთის სიტყვით. ადამიანები დღეს დადიან ეკლესიებში და ადამიანები სრულ სიცარიელეში ცხოვრობენ. მე ვერაფრით ვერ მოუძებნი ახსნა იმას, რომ შენ იარო ეკლესიაში და ტაძარში, და შენ იყო როგორც ფუტლიერი, იყო შენ როგორც გამოფიტული ადამიანი, და არაფერ სიახლეს არ გძნობდე შენ ცხოვრებაში. ყოველი ეკლესიაში მისვლა უნდა იყოს შენი ცხოვრების სიახლე, რაღაცა ახალი უნდა დაიბადოს შენში და რაღაცა ახალი უნდა ხდებოდეს შენში, შენ უნდა იცვლებოდე. ყველა ის ადამიანი, ვისაც იესო ვუქადაგა ღმერთის სიტყვა, ყველა შეიცვალა და ყველამ დაიწყო ახალი ცხოვრება. და მე მინდა დღეს გავამახვილო ყურადღება პეტრეს ცხოვრებაზე. იესო ერთხელ ზღვის სანაპიროს მიუყვებოდა და მან დაინახა უამრავი ხალხი, რომელიც იესოს ელოდებოდა. ხალხს წყუროდა ღმერთის სიტყვა, ხალხს წყუროდა ღმერთის სიტყვა, და იესო ქრისტე იყო ის, ვინც რაღაცა ახალი მოიტანა ამ დედამიწაზე. იესო ქრისტე იყო ის, რომელმაც გააჩინა ბედნიერების შეგრძნება, რომელმაც გააჩინა ახალი სიხარული, რომელმაც გააჩინა წარმატებები ადამიანების ცხოვრებაში. ადამიანები სრულიად ეშმაკის ტყვეობის ქვეშ იყვნენ და ისინი დამონებულები იყვნენ ეშმაკის მახეებში, და მათ ისინი სრულიად დატყვევებულები იყვნენ ეშმაკის გარემოცვებში, და ადამიანები იყვნენ დაავადებულები, იმედგაცრუებულები, ხალხს ოჯახები ენგრეოდათ, ხალხი მშიერენი იყვნენ, ხალხს უამრავი პრობლემები ჰქონდათ, დაავადებულები იყვნენ განუკურნებელი სცენით, და არ არსებობდა იმედი. მაგრამ მოვიდა იესო და ხალხმა დაინახა იესოში რაღაც ახალი, რომ ის რაღაც ახალს ქადაგებდა. მაშინაც იყვნენ მღვდელმთავრები, მაშინდელი მღვდელმთავრები, რომლებიც იყვნენ სახეები ისრაელში, რომლებიც ემსახურებოდნენ ვითომ ადამიანებს, მაგრამ სინამდვილეში ვერ აკმაყოფილებდნენ ადამიანის სურვილებს. როდესაც ავადმყოფი ადამიანები მიდიოდნენ, ვერ კურნავდნენ ისინი, ვერაფერს ვერ უგვარებდნენ, უმოქმედო მღვდელმთავრები იყვნენ, თავზევი ძალა არ ჰქონდათ, უბრალოდ ფორმალურად იყვნენ ისინი, ფორმალურად იყვნენ ღვთისმსახურები. და ამას ეუბნება კიდევაც იესო მღვდელმთავრებს, რომ თქვენ ხალხის მოსაჩვენებლად გახართ და საათობით ლოცულობ, მაგრამ სინამდვილეში შეთეთრებული სამარხები ხართ და დამპალი ძვლები ხართო. ეს იესო მუთხრა მღვდელმთავრებს. მე არანაირ საწინააღმდეგო ვარ ამ მღვდლების მიმართ. მე არ გამიგოთ ისე, რომ ამას მღვდლებზე ვლაპარაკობ. მე ვლაპარაკობ იმას, რაც ახალ აღთქმაში მოხდა და რაც იესო მოიმოქმედა. ხალხი სრულიად უმოქმედო მდგომარეობაში იყვნენ, გაჭირვებულები, მშიურები, მწყურვალები, მონატრებულები ყველაფერს, სიღარიბეში, ავადმყოფობებში, ცრემლებში, და ადამიანებს ჭირდებოდათ შველა, ადამიანებს ჭირდებოდათ იმედი, და სწორედ ეს იმედი გამოჩნდა იესო ქრისტე, და ადამიანებმა დაიწყეს წყლის ნაკადები ვით მისვლა აი ამ იესო ქრისტესთან. და არსებობს ესეთი ისტორია ახალ აღთქმაში, როდესაც ერთ-ერთი დავდომინი ადამიანი რამოდენიმე წლების განმავლობაში იყო აუსთან, და ამ აუსთან ჩამოდიოდა ანგელოზი დრო და დრო და ამღვრევდა ამ წყალს. და როდესაც ამ აუში პირველი ვინც ჩავიდოდა, ის განიკურნებოდა და
იყო ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში ყავდა ეშმაკს დატყვევებული ავადმყოფობით და ის იწვა ძირს სარეცელზე და მას წამოდგომაც კი არ შეეძლო და ის ვერ ახერხებდა რომ ამაუში პირველი ჩასულიყო ამღვრევის შემდეგ და ის განკურნებულიყო და იესოსთვის შეუმჩნეველი არ დარჩა ეს ისტორია. მივიდა ამ ადამიანთან და უთხრა: რატომ არ ჩადიხარ და რატომ არ იკურნები და არავინ მყავს უფალო? ჰალელუია. არავინ მყავს უფალო ისეთი ადამიანი, ვინც დამეხმარება და აუში ჩამიყვანს. განამაშინ ის ღვთისმთავრები ვერ ხედავდნენ ამას და განამაშინ ღვთისმთავრებს არ შეეძლოთ მასთვის წყალობა მოეღოთ და ჩაეშვათ იმ აუში, მაგრამ მათ არ აინტერესებდათ ადამიანის ბედი. ისინი თავიანთ დიდებაში, თავიანთ სიამაყეში და თავიანთ ნებებში იყვნენ ჩაკეტილები და ადამიანების ბედი არ აღელვებდათ. ისე გასწირავდნენ ადამიანს როგორც არაფერი, ისე როგორც გასწირეს იესო ქრისტე. აი ამის თქმა მინდა. და იესო მუთხრა: ადექი, ადექი და გაიარე, გეპატია შენი ცოდვები. და ის ადამიანი განიკურნებოდა. აი ეს სჭირდებოდა ადამიანებს. და როდესაც ადამიანები ხედავდნენ იესო ქრისტეში აი ამ რაღაცა არაჩვეულებრივ ზებუნებრივ ღვთაებრივ მოვლენას, ადამიანებს გაუჩნდათ სურვილი რომ გაჰყოლოდნენ იესოს. და სწორედ ასეთი მომენტი იყო, როდესაც ზღვის პირას იდგა ხალხი და ელოდებოდნენ იესოს რომ მათთვის რაღაც ახალი ექადაგა და რომ მათი ცხოვრება შეეცვალა. ხალხი მოწყურებული იყო ყოველივე ამას. და როდესაც იესო მივიდა, იმდენი ხალხი იყო რომ შეუძლებელი იყო ნაპირზე დგომა. ამიტომ ის ავიდა პეტრე მოციქულის ნავზე და იქიდან დაუწყო ხალხს ქადაგება. და როდესაც ქადაგებდა, პეტრეს უთხრა რომ: პეტრე, შეაცურე ნავი ღრმად ზღვაში და გადააგდე ბადე თევზის დასაჭერად. პეტრეს გაეცინა და უთხრა: რას ამბობ უფალო, მთელი ღამე ვიშრომე და ერთი ლიფსიდაც ვერ დავიჭირე, მაგრამ რახან შენ ამბობ ამას, შევაცურებ ბადეს და დაგემორჩილები. ნამდვილად შევიდნენ ისინი ზღვაში, მოისროლეს ბადე და იმდენი თევზი დაიჭირეს რომ ბადეები სკდებოდა, იმდენი თევზი დაიჭირეს რომ მეგობრებს გადასძახეს რომ მოსულიყვნენ და მიშველებოდნენ და ორივე ნავი ისე აივსო რომ ჩაძირვა იწყო ნავმა. ეს იყო ღმერთის დიდი წყალობა, ეს იყო ღმერთის დიდი მადლი. და პეტრე მოციქულს არ გამორჩა ეს ამბავი და ეს სასწაულო მოქმედება. ის მაშინ მიხვდა რომ ის იყო დიდი ცოდვილი ადამიანი და ის მაშინ მიხვდა რომ მასთან იდგა ერთადერთი მშველელი, ერთადერთი მხსნელი, რომელიც პირადად მისთვის იყო მოსული ქვეყნიერებაზე და მთელი მსოფლიოსთვის, რა თქმა უნდა. და პეტრეს მხედველობიდან არ გამორჩა ეს საოცარი შანსი და ეუბნება იესოს ასეთ სიტყვებს: უფალო, გამშორდი, რადგან მე ცოდვილი ვარ. მაშინ იყო ასეთი ტაქტიკა ადამიანებში, რომ თუ შენ ცოდვილი ხარ, შენ როგორც კეთრომანს ისე უნდა ყოფილიყავი გარიყული და შენ შენი ცოდვებით უნდა გეცხოვრა. არავის ჭირდებოდა მაშინ ცოდვილი ადამიანი და ყველა ადამიანი ცოდვილი იყო თავისთავად. და ამიტომ რახან ყველა ადამიანი ცოდვილი იყო, ყველა თავის ცოდვებში ცხოვრობდა და ყველანი იყვნენ დაბეჩავებულები და გარიყულები ერთი მეორისაგან. და პეტრემ ამ ხრიდან უთხრა სწორედ რომ: მე ცოდვილი ვარ უფალო და გამშორდი. და იესო უბნება ასეთ ადამიანებს: პეტრე, გამომყევი და ადამიანთა მებადურებად გაქცე. ძალიან ბევრ ადამიანს არ შეუძლია ამ სიტყვების ახსნა. კითხულობენ ამ წერის და კითხულობენ როგორც მოთხრობა და ვერ იგებენ რა დევს ამ სიტყვებში, რაც იესომ უთხრა პეტრეს, რომ: პეტრე, თუ გამომყვები, მე შენ ადამიანთა მებადურებად გაქცევ. და მე მინდა რომ ეხლა ძალიან ლამაზად ავხსნა და სწორედ ავხსნა გასაგებენაზე. და პეტრემ დატოვა ყველაფერი და გაყვა იესოს და მას სიცოცხლის ბოლომდე უერთგულა. და არასოდეს არ უნანია რომ იესო ქრისტე შეხვდა. თქვენ როგორ გონიათ, პეტრე მოციქულს დახინებული ცხოვრება ჰქონდა? ძალიან ძიმე ცხოვრება ჰქონდა პეტრე მოციქულს. ძალიან ბევრი ტკივილი, ტანჯვა გადაიტანა
იესო ქრისტეს გულისათვის, მაგრამ არასოდეს უღალატია იესოსთვის. მე იმას არ ვამბობ, რომ ის არ შემცდარა. მე იმას არ ვამბობ, რომ ის იყო, როგორ გითხრათ, შეუცდომელი. ის შემცდარა, ბევრ ამეებში შემცდარა, მაგრამ მას მხარს და ზურგს უმაგრებდა იესო, რომელიც არის პატიებელი და რაც არ უნდა შესწოდო, ის შენს გვერდით დგას და მზად არის, რომ გაპატიოს. დიდება ჰქონდეს ღმერთს და ის ბოლომდე, თუნდაც ჯურამდე იყო იესო ქრისტეს ერთგული. და არასოდეს არ უღალატია იესოსთვის. და მე მინდა ახლა ვისაუბრო აი ამ საკითხზე, რომ იესო ქრისტე დადიოდა თავის მოწაფეებთან ერთად ისრაელში და ის დადიოდა ტაძარშიც. ტაძარშიც შედიოდა და იქაც ხადაგებდა ღმერთის სიტყვას. მაგრამ იესო არ მოირგო ანაფორა, ისე როგორც ღვთისმთავრები იყვნენ შემოსილები, და ის არ დარჩა ტაძარში და იქ არ მსახურობდა. იესო ქრისტეს მაშინდელი სამოქალაქო სამოსელი ეცვა. ის შედიოდა ტაძარში და ქადაგებდა, მაგრამ გამოდიოდა და კარდაკარ დადიოდა და კარდაკარ ეცნობოდა ადამიანებს და ადამიანებისთვის მიჰქონდა კურნება, მკვდრეთით აღსდგომა, სიხარული და ბედნიერების განცდა. და ისრაელში გაჩნდა იმედი, გაჩნდა იესო, რომელსაც მთელი ისრაელი მიენდო. და მთელი ისრაელი მიყვებოდა იესო ქრისტეს. ადამიანები რაღაცა დანაშაულის გამო მიდიან ციხეში და რამდენი წელიც არ უნდა გაატაროს, არ იცვლება მისი ცხოვრება. ის გამოდის ციხიდან უფრო გაუბედურებული, უფრო გაბოროტებული და უარეს დანაშაულს იდენს შემდეგ. არ შეუძლია ციხეს ადამიანი შეცვალოს, მაგრამ ქრისტეს ერთ სიტყვას შეუძლია, რომ შენი ცხოვრება შეცვალოს. მხოლოდ ერთ სიტყვას, მხოლოდ ერთ საქციელს. ადამიანები დაიღალნენ პრობლემებით, ადამიანები დაიღალნენ განსაცდელებით, ადამიანები ორიენტირებულები არიან თვითგადარჩენაზე, აღარ იციან რა გააკეთონ, რომ დღის საღამოს სახში ორი ლუკმა შეუტანონ შვილებს, და ადამიანები უიმედობაში ცხოვრობენ და ადამიანები იმედგაცრუებულები ცხოვრობენ, ამბობენ, რომ მე ვარ ქრისტიანი, მაგრამ რეალურად რომ ის ცხოვრება შეხედო, საერთოდ არ სწალია მას ქრისტესთვის და მისთვის ქრისტე არაფერია. თუ საჭიროა იწყებლება, თუ საჭიროა იგინება, თუ საჭიროა მოიპარავს, შურს კიდევაც, წყინს კიდევაც, ღალატობს კიდევაც, ყველაფერზე მიდის, მაგრამ ის ამბობს, რომ ქრისტიანია, ის ამბობს, რომ ტაძარში დადის, მაგრამ როდესაც ტაძრიდან გამოდის, არაფერი ცვლილება არ ხდება მის ცხოვრებაში და ის ისევ ის ადამიანი რჩება, რადგან რეალურად არავინ არ არის მისი მშველელი, რადგან რეალურად არავინ წყალობს მას, მაგრამ ადამიანს მხოლოდ ერთი რამ ცვლის. მე წეღანაცავ თქვი და ეხლაც ვამბობ, ადამიანი ციხეში მიდის დანაშაულის გამო, მაგრამ გამოდის იქიდან უარესი დამნაშავე და ის არ იცვლება, მაგრამ ადამიანებს ცვლის სიკეთე, ადამიანებს ცვლის ღმერთის საოცარი ბუნება, ადამიანს ცვლის ღმერთის სიტყვა, ადამიანს ცვლის მოფერება, ადამიანს სიყვარულის ცვლის, გულში ჩახუტებას ცვლის, ადამიანს ცვლის შენი ერთგულება, შენი გაწვილი ხელი. მხოლოდ ამ დროს შეიძლება, რომ ადამიანი მოტრიალდეს ღმერთისგან. როდესაც პეტრეს უთხრა, რომ შეასრულე ნავი და მარჯვნივ მოისროლე ბადე, და ეს ასრულდა და ეს ესეც მოხდა, რომ მან იმდენი თევზი დაიჭირა, რომ ნავი იძირებოდა, მხოლოდ მაშინ მიხვდა პეტრე, რომ ის ცოდვილი იყო. მანამდე არავის არ უთქვია მისთვის, რომ შენ ცოდვილი ხარ. მაშინ მიხვდა, რომ ცოდვილი იყო და მაშინ მიხვდა, რომ მას იესო სჭირდებოდა. მაშინ მიხვდა, რომ მას აქვს რაღაც საოცარი შანსი, რომ დაიწყოს ახალი ცხოვრება, და პეტრემ დაიწყო ახალი ცხოვრება. და სხვათა შორის ძალიან მიბაძა იესოს მან და არაჩოულებრივი საქმეები, არანაკლები საქმეები გააკეთა კიდე ვიდრე იესომ. დიდება ჰქონდეს ღმერთს. ამიტომ ადამიანებს სჭირდებათ ჭეშმარიტი ქადაგება, ადამიანებს სჭირდებათ ჭეშმარიტი სიტყვა, ადამიანებს სჭირდება, რომ გააცნობიერონ ადამიანებმა
ღმერთის სიტყვა ადამიანების ყურამდე მიიტანო ის სიკეთეები, რაც ღმერთმა გააკეთა. ადამიანმა ღმერთმა ის შეიყვარა ქვეყნიერება, რომ თავის ერთადერთი ძე გამოგზავნა, რათა ეხსნა ადამიანები აი ამ უმედობისაგან, გაჭირვებისაგან, ცრემლებისაგან, დარდისაგან და სწორედ ეს გააკეთა იესომ და ადამიანებში გაჩნდა დიდი იმედი და სადაც იესო მიდიოდა ყველგან ყველაფერი იცვლებოდა სიხარულით, იქ სადაც სიკვდილი იყო, მკვდარი ცოცხლდებოდა და ადამიანებში იყო განუსაზღვრელი სიხარული და ბედნიერების დიდი განცდა. და ჩვენ, ვინც ღმერთის შვილები ვართ და ვინცაც ელემენტალური შეხება გვაქვს ღმერთის სიტყვასთან, კარგი იქნება, რომ ადამიანებთან მივიტანოთ ის, რაც იესომ გვასწავლა და ადამიანებთან უიმედო ადამიანებთან, რამდენი ადამიანია ჩვენს გარშემო, რომლებიც გასაცოდავებულები ცხოვრობენ, რომელთაც უიმედო ცხოვრობენ და შენ უნდა იყო ნათელი და შენ უნდა იყო ღმერთის ბაგე, შენ თქვი და შენ გააკეთე ის, რასაც იესო აკეთებდა და შენ აუცილებლად გადაარჩენ ადამიანებს. იყავი ადამიანთა მებადური, რას ნიშნავს ეს სიტყვები? ზოგჯერ ამბობენ ხოლმე, რომ ისა რა ქვია, თქვენ გარდაკარი კრიბებით, მე მინდა ეხლა გითხრათ რახან ამ სიტყვას ხშირად ვახსენებ, რომ მე ვარ სახარების რწმენის მორწმუნე ადამიანი. მე მწამს და მჯერავს ის, რაც წერია ღმერთის სიტყვაში და შეძლებს და გვარად ვცხოვრობ ისე, რასაც მეუბნება ღმერთის სიტყვა და რასაც მასწავლის ღმერთის სიტყვა. და მე მინდა ვთქვა ის, რომ იესო დადიოდა კარდაკარ და ადამიანებისთვის მოქონდა ბედნიერება. და ჩვენც უნდა ვიაროთ ადამიანებში, უნდა უხადაგოთ ადამიანებს ღმერთის სიტყვა. და მე ბევრჯერ მითქვია, რომ რა კარგი საშუალება მოგვეცა ჩვენ ადამიანებს აი ამ ფეისბუქის საშუალებით, რომ თელმა მსოფლიომ გაიგოს ჩვენი ხმა. დღეს არ დარჩა ქვეყნიერება, სადაც ღმერთი არ არის ნაქადაგებელი, ყველგან არის ღმერთი ნაქადაგებელი. ამიტომ ძალიან კარგია, რომ ჩვენ გვაქვს ეს საშუალება და შენ ყურამდე მოდის ღმერთის სიტყვა. აგიხსნით ზუსტად ეხლა, რომ რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ, რომ ვიცხოვროთ ღმერთის მცნებებში და ვიცხოვროთ ღმერთის საამებლად და შენ გერქვას ნამდვილი მორწმუნე და არ ცხოვრობდე ტყუილში, არ ცხოვრობდე ტყუილში. არის ყალბი ტყუი, არის ყალბი სიყვარული, არის ყალბი სიხარული, არის ყალბი ბედნიერება, არის ყალბი წარმატება, არის ყალბი ძალიან ბევრი რამ ამ ქვეყანაზე, მაგრამ და ადამიანები უფრო ხშირად ამ სიყალბეში ცხოვრობენ, მაგრამ არის რეალური ბედნიერება, არის რეალური სიხარული, არის რეალური წარმატება, არის რეალური განცდა იმისა, რომ შენ იცხოვრო ამ ქვეყანაზე სიხარულ და ახსავსემ და შენი გული არ იყოს დამძიმებული რაღაც რაღაცეებით. დიდება კონდეს ჩვენ სუფალს. ამიტომ ნუ განიკითხავთ ადამიანებს, ნუ მიაყენებთ ადამიანებს შეურაცხყოფას. ისეთი შეიყვარი ადამიანი როგორიც არის. ღმერთის სიტყვა ამბობს რომ როგორც შენ გინდა რომ გექცეოდნენ ადამიანები, შენც ასევე მოეკეცი ადამიანებს. ამ სიტყვაში ყველაფერია ნათქვამი. როცა შენ იესოს შეხვდები, აუცილებლად უნდა შეიცვალოს შენი ცხოვრება. როცა იესო შეხვდა პეტრეს ცხოვრება შეიცვალა. როცა იესო შეხვდა იმ ადამიანს, რომელიც აუსთან იწვა და რამოდენიმე წლები იტანჯებოდა თავისი ავადმყოფობით და არავინ არ იყო მისი დამხმარე, შეხვდა იესოს და მისი ცხოვრება შეიცვალა. არ არსებობს ღმერთის სიტყვაში, ახალ აღთქმაში ისეთი ისტორია და ისეთი მომენტი, სადაც იესომ გაიარა და იქ არაფერი არ მომხდარა, სადაც იესო მიდიოდა, ყველგან მიქონდა საოცრებები და შენ ადამიანო, სადაც წახვალ, თუ ნამდვილად ღმერთის შვილი ხარ, ყველგან უნდა მიიტანო საოცრება, ყველგან უნდა მიიტანო მკვდრეთი დაღდგომა, ყველგან უნდა მიიტანო სიცოცხლე, სიხარული და ადამიანებს მიანიჭო ბედნიერების განცდა. დიდება ქონდეს ჩვენს უფალს. საოცარია ღმერთი, საოცარია ღმერთი. და ერთ ადგილას მე მინდა ერთი მომენტი მოვიყვანო. არსებობს ესეთი ფილმი პეტრეს წმინდა ცხოვრება და მე ერთ რაღაცას მივხვდი და ერთ რაღაცაში
გავერკვიე, რომ ახალი აღთქმა ძალიან გასაგებენაზე გადმოსცემს ისტორიებს. მაგალითად პეტრეს და პავლე მოციქულის შეხვედრას და საუბრებს, მაგრამ კინორეჟისორებს ახასიათებთ ერთი კარგი რაღაცა. როდესაც ფილმს იღებენ, ამ სიტყვას, ანუ ამ შეხვედრას ამდიდრებენ, ანუ პეტრეს და პავლეს შეხვედრას ამდიდრებენ, სიტყვებით. ანუ შეიძლება აქ სახარებაში წერია როგორც წერია, მაგრამ ფილმში გადმოსცემენ ამას უფრო დაღეჭილ ენაზე. უფრო აი ლუკმას დაგიღეჭანო და უნდა ჩაყლაპო იმდენად გასაგებ ენაზე. და იქ წერია ესეთი რაღაცა, იქ ფილმში არის ასეთი რაღაცა ნაჩვენები, რომ პეტრე მოციქულს დააპატიმრებენ და ამ დროს მიდის მასთან პავლე მოციქული და მიიტას მასთან განაჩენს. და ამ განაჩენში წერია ის, რომ თუ შენ უარყოფ იესო ქრისტეს და აღარ იქადაგებ ამ სახელით, მე შენ გაგანთავისუფლებ. და პეტრე მოციქული ეუბნება, რომ მე არ ვიცი წერა და კითხვა, ანუ რო წავიკითხო ეს განაჩენიო, მე წერა და კითხვა არ ვიციო. და ღმერთ სიტყვაში კი წერია, რომ ისინი უცოდინარი ადამიანები იყვნენ, უბრალო მებადურები, წერა კითხვაც არ იცოდნენ. და პავლე მოციქული ეუბნება მერე ასეთ სიტყვებს, რომ შენ, რომელმაც წერა-კითხვა არ იცი, ხალხის წინამძღოლი გინდა იყო და ხალხის მასწავლებელი. და ეს იყო რაღაცა საოცარი რაღაცა და ეს იყო რეალობაც, რა თქმა უნდა. და მე ამით მინდა თქვა ის, რომ იესო ქრისტე ამბობს ისეთ სიტყვებს, რომ ბრძენთა სიბრძნეს გავაუქმებ და დავამცირებ და უგნურთა ბაგეებით დაგელაპარაკებით, საწყალი ხალხეების ბაგეებით დაგელაპარაკებით, უცოდინარი ხალხის ბაგეები დაგელაპარაკებით. და როდესაც პეტრე დადიოდა და ღმერთის სიტყვას ხადაგებდა და პეტრესთან კიდევ სხვა მოციქულები, რა თქმა უნდა, მთელ ხალხს უყვიდა და ამბობდნენ: განა ესენი მებადურეები არ არიან, თევზს რომ იჭერდნენ, რანაირად ხადაგებენ ამ ღმერთის სიტყვას? საიდან აქვთ ეს სიბძნე და ეს გონიერება? დიდება ქონდეს ჩვენს ღმერთს. ეს არის საოცრება, ეს არის საოცრება, დიდება ჩვენს ღმერთს, რომ ღმერთი აგამეტყველებს თავისი ბაგეებით. იყო დრო, როდესაც ძველ აღთქმაში წინასწარმეტყველების პირით ელაპარაკებოდა ადამიანებს ღმერთი. მაგრამ ღმერთმა თქვა ასეთი სიტყვები: დადგება დრო, როდესაც აღარ გავანცხავებ ადამიანებს და აღარ გამოვარჩევ მე წინასწარმეტყველს მაინცა და მაინც, არამედ ყველა ადამიანში ჩავდებ ჩემს სიტყვას, დიდში თუ პატარაში, ახალგაზრდაში თუ მოხუცში, და ყველა ჩემს დიდებაზე და ჩემს სამართალზე ილაპარაკებს და ჩემს დიდებულ საქმეებზე ილაპარაკებს. და დღეს ჩვენ სწორედ ესეთ ეპოქაში ვცხოვრობთ, რომ დღეს დიდი თუ პატარა ღმერთს ელაპარაკობს. და ეს არის საოცარი ეპოქა, საოცარი წლები, რომ დიდი და პატარა ყველა გაცნობიერებულია ღმერთის სიტყვაში. დიდება ქონდეს ღმერთს. ეს არის არაჩვეულებრივი მოვლენა, როდესაც შენ შეგიძლია ღმერთს ელაპარაკო. ერთხელ შეხვდა იესო ქრისტე ფარისევლებს და ფარისევლები ეუბნებიან ასეთ რაღაცას, რომ შენი მოწაფეები რატომ ხელებს არიბანენ ჭამის წინ? და იესო უბნება ესეთ სიტყვებს: ვინ დაადგინა, რომ ადამიანებმა ჭამის წინ ხელები დაიბანონ? განა ადამიანის პირიდან შედის, პირში შედის ყოველი სიბოროტე და ყოველი სიბინძურე, არამედ ადამიანის პირიდან გამოდის ყოველი სიბინძურე და ყოველი გულისტკმა და ყველა ბოროტება. ადამიანები ადგენენ თავიანთ კანონებს, და როდესაც მიდიხარ ტაძარში, მე ვხედავი იქ, რომ იქ არის დადგენილი ადამიანური კანონები, და ღმერთის კანონები არაფრად აღარ არის მიჩნეული, უფრო ჩრდილში დგას. და იესო ქრისტე ეუბნება, რომ ადამიანის პირიდან შემავალი კი არ ბილწავს მას, არამედ ადამიანის პირიდან გამოსული რამ ბილწავს ადამიანებს.
და ვინ დაადგინაო ესო, თქვენო გაუქმებული გაქვთო ღმერთის კანონებიო და თქვენი ადამიანური კანონებით ხელმძღვანელობთ და მართავთო ხალხსო და ვინ მოგცათო ამის უფლებაო? დიდება კონდეს ჩვენს ღმერთს და ადამიანები ჩაკეტილები არიან სრულ გაუგებრობაში, სულ უცოდინრობაში და იმას, რასაც ასწავლიან მღვდლები, სჯერავთ ეს, სწამთ ამის. და ღმერთი სიტყვა ამასაც ეუბნება ღვთებ თავებს, რომ არც თქვენ შედიხართ ღვთისასუფეველში და არც საწყალ ხალხს აძლევთ იმის უფლებას, რომ შევიდნენ ღვთისასუფეველში და ისინი სამუდამო ლაქებად დარჩნენ ღმერთის თვალში და სამუდამო რისხვა დარჩა მღვდელთავრების ცხოვრებაში, ღმერთის რისხვა დარჩა, იმიტომ რომ ისინი დადგენილები არიან ღმერთის სამსახურში, რომ ღმერთს ემსახურონ, მაგრამ სინამდვილეში ღმერთის მტრებად გადაიქცნენ, ღმერთის მტრებად გადაიქცნენ და ხალხის ყურამდე არ მიაქვს ჭეშმარიტება და ზოგჯერ ისეთ გაუგებარ ენაზე ლოცულობენ და ისეთ გაუგებარ ენაზე კითხულობენ, რომ ხალხი საერთოდ ვერაფერს ვერ იგებს, რაღაცა ძველი ქართული. და ღმერთის სიტყვა ამბობს, რომ ეს არ არის სწორი. იესო ქრისტე, როდესაც დედამიწაზე მოვიდა, გასაგებენაზე ლაპარაკობდა, რომ ადამიანებისთვის ყოფილიყო გასაგებენაზე ყოველივე და ადამიანებში დათესილიყო ის სიწმინდე, ის სიყვარული და ის პატიოსნება, რასაც იესო ქრისტე ლაპარაკობდა. ადამიანები ყოველთვის მოტყუებულები არიან, ყოველთვის მოტყუებულები არიან და იმედგაცრუებულები, და ამიტომ როდესაც დადიან და იქ გასაგებენაზე არ მიდის ეს ქადაგება და არ ელაპარაკებიან ღმერთის ჭეშმარიტებაზე, თუ რა გააკეთა ღმერთმა მის ცხოვრებაში, რას ნიშნავდა იესო ქრისტეს დედამიწაზე მოსვლა, რას ნიშნავდა იესოს ჯვარცმა, საერთოდ რას ნიშნავდა იესოს მსახურება ქვეყანაზე, და როცა ამას არეუბნებიან, ადამიანები რჩებიან სრულ გაუგებრობაში, რაღაცა რელიგიაში რჩებიან და მათ გონიათ, რომ პირჯვას რო დაიწერენ, გადარჩენილები არიან, და მათ გონიათ, რომ ტაძარში რო შევლენ და ხაცეთ აყვანებიან, ამით გადარჩენილები არიან. არადა სრულ გაუგებრობაში ცხოვრობენ ისინი და მათ ჭირდებათ ხსნა, ყველა ადამიანს ჭირდება ჭეშმარიტების ლაპარაკი, აუცილებლად უნდა ილაპარაკოს ადამიანმა ჭეშმარიტება, დიდება კონდეს ღმერთს. და რა კარგია, როდესაც ხადაგებ ღმერთის სიტყვას და შენ ხდები ადამიანთა მებადური, ანუ როდესაც ხადაგებ ღმერთის სიყვარულზე, ადამიანები მოდიან შენთან, ადამიანები მოდიან იმ ბადეში ეხვევიან, რომელი ბადეც მოისროლა პეტრე მოციქულმა, და მე ერთხელ მოვყევი ამ ბადეში და კარგი იქნება, რომ შენც მოყვი ამ ბადეში, დიდება კონდეს ღმერთს. იყავი ღმერთის მეომარი ადამიანი, გერქვას ნამდვილი მორწმუნე და ნამდვილად ღირსეულად გაატარე შენი ცხოვრება და ილაპარაკე სიმართლე, ილაპარაკე ღმერთის სასუფეველზე, ილაპარაკე ღმერთის სიყვარულზე, ღმერთის ჭეშმარიტებაზე, რა გააკეთა იესო შენ ცხოვრებაში, და არ იარო როგორც დაბნეულმა ადამიანმა, როგორც გაუგებარმა ადამიანმა, დიდება ქონდეს ჩვენს ღმერთს. იყავი მებადური და მოიყვანი ადამიანები ქრისტესთან, შენი კეთილი საქმეებით, შენი თამდაბლობით და შენი სულგრძელობით დაანახე ღმერთის სიყვარული ადამიანებს და ისინი აუცილებლად გამოყვებიან შენს ნაგვალებს და აუცილებლად მოვლენ იესო ქრისტესთან, დიდება ქონდეს ღმერთს. იყავი ადამიანთა მებადური, იყავი იესო ქრისტეს კეთილი მსახური და დაემორჩილე ღმერთს და გააკეთე ის, რასაც ღმერთი გელაპარაკება, და აუცილებლად წარმატებული იქნები. ღმერთი გაჩუქებს სულებს, როდესაც ილაპარაკებ ღმერთის ჭეშმარიტებაზე, როდესაც იესო ქრისტე მაღლდებოდა ზეცაში, ადამიანებს უთხრა ასეთი სიტყვები თავის მოციქულებს, რა თქმა უნდა: წადით და მთელს ქვეყნერებაზე იქადაგეთ სახარება, ვინც მოინანიებს, ის გადარჩება, და ვინც არ მოინანიებს, მჟავდადებული იქნება. და ჩვენი ვალია, ყველა ჩვენთაგანის ვალია, რომ წავიდეთ და უქადაგოთ ადამიანებს ღმერთის სახარება, უქადაგოთ ადამიანებს ჭეშმარიტება, და ის ადამიანები, რომლებიც კითხულობენ ახალ აღთქმას და ვერ იგებენ, წავიკითხოთ ჩვენ, წაუკითხოთ მათ ეს ახალი აღთქმა და
აუხსნა და განუმარტოთ, რას ლაპარაკობს ღმერთ და რისი თქმა უნდა ღმერთს ადამიანებისათვის. დიდება ქონდეს ჩვენს ღმერთს. ამიტომ ვამბობ, რომ როდესაც იესო მუთხრა პეტრეს, რომ გადააგდე ბადე და დაემორჩილა იესო და დაემორჩილა პეტრე იესოს და მან გადააგდო ბადე და მან უამრავი თევზი დაიჭირა იესოს სიტყვაზე, მაშინ მიხვდა პეტრე, რომ მას სჭირდებოდა იესო და მას უთხრა, რომ მე ცოდვილი ვარ, გამშურდი უფალო, და იესომ უთხრა, მე შენ ადამიანთა მეფადურად გაქცევ, და ეს ნიშნავს იმას, რომ ზოგი ამ სიტყვას შეურაცხყოფად ღებულობს, რომ რას ქვია, შენ ბადეში გავეხვა და რაღაცა, მაგრამ ამას სულ სხვა ახსნა აქვს, ამას ის ახსნა აქვს, რომ შენ ამ შენთან მოდის ღმერთის სასუფეველი, შენთან მოდის ცოცხალი ღმერთის სიტყვა და შენ გჭირდება მონანიება. არიან ადამიანები, რომლებიც სიბნელეში დადიან და მათ იესო ქრისტე სჭირდებათ, და რანეტარია ყველა ის ადამიანი, ვინც პეტრეს მოსროლილ ბადეში მოხვდება. დიდება ქონდეს ჩვენს ღმერთს. ძალიან კარგია, ძალიან სასიყვარულოა, ძალიან სასიხარულოა ეს ყველაფერი, რომ ჩვენ მოგვეცა უფლება ვილაპარაკოთ ღმერთის დიდ საქმეებზე. დიდება ღმერთს. ადამიანები ცხოვრობენ დიდ ტკივილში, დიდ განსაცდელში, დიდ პრობლემებში. ადამიანი, აი, შემიძლია ვთქვა, რომ არის მოტყუებული არსება დედამიწაზე. ყველანაირად მოტყუებული ადამიანი, მოტყუებულ მდგომარეობაში ცხოვრობს. ადამიანებს გონიათ, რომ რაღაცას ქმნიან, რაღაცას აკეთებენ, რაღაცას შეუქმნიათ, მაგრამ უცბად კვდება ადამიანი და ყველაფერი წყალში ეყრება. ადამიანები მიდიან ჯარში, მსახურობენ და თავიანთ მკერდს უშვერენ ტყვიას, მაგრამ ბოლოს, როდესაც მოხუცდებიან და ან როდესაც დაკარგავენ ან ხელს ან ფეხს, თუნდაც ახალგაზრდობის დროს, მას არაფით აღარ ეხმარებიან და ის თავის გაჭირვებაშია დარჩენილი, იმ პარალიზებული ადამიანი, და არავინ არ ეხმარება, და ნიშნავს ეს იმას, რომ ის გამოყენებული იქნა, წავიდა ჯარში, ემსახურა თავის სამშობლოს, ემსახურა თავის ქვეყანას, და როცა ქვეყანას ჭირდებოდა, მაგრამ როდესაც ის პარალიზებული იქნა, ან ტყუია ფეხში მოხვდა, ან ხელში მოხვდა და მას მოკვეთეს ხელი, მოკვეთეს ფეხი და ზის, რაღაცა ორკაპიქს მიუყრის მთავრობა, ოცლარს, და ამით უნდა იცხოვროს იმ ადამიანმა. და რას ნიშნავს ეს? ის არის მოტყუებული და გამოყენებული ადამიანი. სახელმწიფომ გამოიყენა, როცა სჭირდებოდა, მან მკერდი მიუშვირა ტყუიას, და როდესაც ის დასახიჭდა და დაინვალიდდა, ის უკვე არავის აღარ სჭირდება. ასეთი შემთხვევები ხდება ძალიან ბევრ ამაზე. შეიძლება ეს შედარება გავაკეთოთ, შეგვიძლია ეს შედარება გავაკეთოთ მშობლებზე და შვილებზე. ადამიანები ქორწილდებიან, ორი მოსიყვარულე წყვილი გაერთიანდება, რომ აავსონ ერთმანეთი და დაატკბონ ერთმანეთი. მათ ეყოლებათ შვილები, რომლებმაც დიდი სიხარული მოიტანეს მათ ცხოვრებაში, და რამდენ დროს უთმობენ ისინი შვილებს, რამდენ დროს უთმობენ, მთელ თავიანთ სიცოცხლეს ჩუქნიან თავიანთ შვილებს, მთელ თავიანთ ცხოვრებას და სიხარულს და ლამაზ წლებს თავიანთ შვილებს წირავენ, მაგრამ ზრდიან წამებით, წვალებით, რამდენ რამეს იკლებენ და თავიანთ შვილების სურვილები რომ დააკმაყოფილონ. და როდესაც ეს შვილები იზრდებიან, გოგო თხოვდება და თავის ქმართან მიდის, კაცი ქორწილდება და თავის ცოლთან მიდის, და მშობლები რჩებიან ისევ დაზარალებულები, რჩებიან მარტო, და არავინ არის მათი პატრონი. არასალია შვილებს, რომ მშობლებს უპატრონონ, მშობლებს მიხედონ და მათი სურვილები დააკმაყოფილონ. ერთი დედამ ზრდის 10 შვილს და 10 შვილს არ შეუძლია ერთი დედა შეინახონ. და რა გამოვიდა ეს, რომ დედა და мама დარჩა გამოყენებული სრულ ამ სიტყვის მნიშვნელობით და არაფერი სხვა. შვილები თავიანთ გზას დაადგებიან, ეს დედა და мама დარჩებიან ისევ, და როცა აღარაფერი აღარ შეუძლიათ, მათ არავინ გვერდში აღარ უდგას, და არიან დაზარალებულები და გამოყენებულები. დიდება ქონდეს ჩვენს ღმერთს. ეს არის რეალობა. ამ ტკივილებში ვატარებთ ჩვენ ადამიანები ცხოვრებას.
ყველაფერი გამოყენებულ გამოყენებას ნიშნავს ამ ქვეყანაზე, ყველა მხრივ. და მე ძალიან გული მტკივა, რომ ადამიანები ცხოვრობენ ამ ტკივილში, უპატიებლობაში ცხოვრობენ ადამიანები და ადამიანებს ჭირდებათ ხსნა და ვიღაცამ ხონამი უტანოთ მათ ყურამდე ეს ხსნა, ვიღაცამ ხონა ილაპარაკოს ქრისტეზე ამ ადამიანებთან, რომ ეს ადამიანები განთავისუფლდნენ, არიან ადამიანები, რომლებიც სიჯიუტეში არიან ჩაკეტილები და რაც არ უნდა უქადაგო, რაც არ უნდა ელაპარაკო, არ ესმით, რაღაცა სიამაყეს ტანჯავთ, მე შენზე მეტი ვიცი, შენ მე რა უნდა მასწავლო, მე ძალიან კარგი ქრისტიანი ვარ, მაგრამ თუ გადახედავ მის ცხოვრებას ძალიან კარგად გაარჩევ, ის ქრისტიანია თუ საერთოდ საით მიექანება. და ცოდვები არიან, ყველა ადამიანს სჭირდება ხსნა, ყველა ადამიანს სჭირდება იმედი და ყველა ადამიანს სჭირდება სიხარული. იესო სადაც მიდიოდა, ყველგან სიხარული შექონდა, ყველგან ბედნიერება შექონდა და ყველა იყო მოწყურებული, რომ იესო ქრისტე დაენახა. ამიტომ იყავი იესო ქრისტეს მეომარი, იყავი იესო ქრისტეს ნამდვილი შვილი და აკეთე ის, რასაც ღმერთი გავალებს, დიდება ქონდეს ღმერთს. არც ერთი შენი შრომა არ დაიკარგება. ყველა წუთი, ყველა წამი, ყველა საათი და ყველა წელი დაგიფასდება აუცილებლად ღმერთში. დიდება ქონდეს ღმერთს. ადამიანებს უნდა მიუტანოთ ნათელი, ღვთის ნათელი. ადამიანები უნდა გავააცნობიეროთ იმ ჭეშმარიტებაში, რა ჭეშმარიტებაც ღმერთმა გადმოგცა ჩვენ, და ჩვენ არ უნდა გავჩუმდეთ, არ უნდა გავჩუმდეთ, ჩვენ უნდა შეგვიძლოს, რომ ადამიანებთან მივიტანოთ ღმერთის სიტყვა, ღმერთის ცოცხალის სიტყვა, რომელიც მათ ცხოვრებას შეცვლის და ისინი დაიწყებენ ახალ ცხოვრებას, და ისინი აღარ იქნებიან გამოყენებულები, ისინი აღარ იქნებიან დაზარალებულები, არამედ ისინი იქნებიან ღვთის სამსახურში და გააგრძელებენ ცხოვრებას ღმერთთან ერთად და მიიღებენ მონაწილეობას იმ ნეტარებაში, რომელი ნეტარებაც ადამიანებს ელოდებათ. დიდება ღმერთს, დღეს გაბოროტებულია მთელი კაცობრიობა, მთელი კაცობრიობა ცოდვაში წევს. ადამიანებს სჭირდებათ ღმერთი, ადამიანებს სჭირდებათ ღმერთი, რადგან ერთადერთი გამოსავალი არის ღმერთი. არ არსებობს სხვა გამოსავალი ამ ქვეყანაზე, ერთადერთი გამოსავალი არის ღმერთი. და ჩვენ უნდა გჯეროდეს, ჩვენ არ უნდა ვიცხოვროთ რაღაცა ფანტაზიებით, ჩვენ არ უნდა ვიცხოვროთ რაღაცნაირად იმედგაცრუება ამ ქვეყანაზე, არამედ ჩვენ უნდა გვჯეროდეს, რომ რაღაცისთვის ვცხოვრობთ, რაღაცა მიზანი მაქვს მე ცხოვრებაში, რაღაცა მიზანი მაქვს ცხოვრებაში და რაღაცა მაქვს ცხოვრებაში გასაკეთებელი. შენ უნდა შეიცვალო, აუცილებლად უნდა შეიცვალო და შენ გჭირდება იესო ქრისტე, ვინც არ უნდა იყო, იესო ქრისტე უნდა გაცოცხლდეს შენში, შენს გულში და შენ უნდა ცხოვრობდე იესო ქრისტესთვის აუცილებლად. დიდება ქონდეს ღმერთს. ჩვენ ვინც არ უნდა ვიყოთ, ეს მათმადიდებლები ვიქნებით, სახარების ეწმენის მორწმუნეები ვიქნებით, ბაპტისტები ვიქნებით, თუ ვინც არ უნდა ვიყოთ, ჩვენ უნდა ვასწავლიდეთ ადამიანებს ღმერთის სიტყვას და უნდა მიქონდეს ცოცხალი ღმერთის სიტყვა ადამიანებთან. და ჩვენ უნდა ვიყოთ იესო ქრისტეს კეთილი მეომრები, კეთილი მშრომელი ადამიანები, რომლებიც გადასცემენ ადამიანებს ღმერთის სიტყვას და ადამიანები მოყავთ უფალთან, რაც შეიძლება მეტი ადამიანი უნდა გადარჩეს. ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, რომ ამბობს, რომ მორწმუნე ადამიანია, მაგრამ ვერ ერევა იმ საშინელ ცოდვებს, რომლებიც მასში ცხოვრობენ. და ის თითქოს ვერც კი გრძნობს ამას, რომ ის ამ ცოდვებში ცხოვრობს. და ძალიან ძნელია ესეთი რაღაცა. ადამიანს უნდა ჰქონდეს მოსმენის უნარი და ადამიანს უნდა ჰქონდეს დაფიქრების უნარი, რომ რა უნდა ღმერთ შენგან და შენ საერთოდ რა გევალება ამ ქვეყანაზე, რა ქვია ნამდვილ მორწმუნე ადამიანს. ნამდვილი მორწმუნე ადამიანი არის ასეთი, თუ მას არ შეუძლია რომ ეს რაღაცა დათმოს, მაგალითად, ხო,
შეძლების და გვარად ცდილობს, რომ არ გააკეთოს ეს რაღაც, არ ჩაიდინოს ეს ბოროტება, არ მიაგოს ადამიანს ბოროტების წილ, არამედ ლოცულობს დღედაღამ და ევედრება ღმერთს, რომ მომეცი ღმერთო ძალა, რომ ვაპატიო მე ამ ადამიანს, არ გავხდე მე ბოროტი მონა და არ დავღუპო ჩემი სული, ჩემი რაღაცა სიჯიუტის გამო. მორწმუნე ადამიანი ფიქრობს იმაზე, რომ ის უნდა შეიცვალოს, ის უნდა გახდეს ახალი ადამიანი. როდესაც შენი გული შემოტრიალდება ღმერთისკენ, აუცილებლად ღმერთი დაგეხმარება, რომ შენ დაძლიო ყველა ბოროტება ამ ქვეყანაზე და დაიწყო ნამდვილი ჭეშმარიტი ცხოვრება. იცხოვრო ნამდვილ ჭეშმარიტ ადამიანად და ნამდვილ ღირსეულ ადამიანად. დიდება ქონდეს ღმერთს. როდესაც არ არსებობს ადამიანი ამ ქვეყანაზე, რომ ღმერთი არ სწამდეს, თუმცა არიან ათეისტი ადამიანები, რომელთაც ღმერთი არ სწამთ, მაგრამ 99% ყველა სწამს ღმერთი. მაგრამ მარტო ეს რწმენა, რომ ღმერთი გწამს, ეს არ არის საკმარისი. ამით არ კმაყოფილდება ღმერთი და სატანა არის დაინტერესებული, რომ ადამიანამდე მიიტანოს დამახინჯებული სწავლება და ადამიანმა დაიჯერონ სიცრუე, ადამიანმა დაიჯერონ ეს დამახინჯებული რაღაცა, მიჩეჩებული სარწმუნოება, რომ შემდეგ დაღუპოს მერე ისინი. და ხშირად ადამიანები ებმებიან ხოლმე ამ მახეში და დამახინჯებულად სწამთ და სჯერავთ და გონიათ, რომ ღმერთს ემსახურებიან, მაგრამ რეალურად ისინი ღმერთს არ ემსახურებიან. დიდება ქონდეს ჩვენს ღმერთს. ამიტომ ადამიანებს სჭირდებათ ცოდნა, ადამიანებს სჭირდებათ, რომ ღმერთის სიტყვა გადასცე ჭეშმარიტებით, გააგებინო ადამიანებს, რა უნდა ადამიანისაგან ღმერთს და რისთვის მოვიდა საერთოდ ადამიანი, საერთოდ რა გააკეთა ადამიანმა, რა მოხდა ჯვარზე, როცა იესო ქრისტე ჯვარზე გაიკრა, რას ნიშნავს იესოს ჯვარცმა შენთვის. და მე დარწმუნებული ვარ ამაში, რომ ადამიანები ნაკლებად არიან გაცნობიერებულები იმაში, ღმერთის სიყვარულში, თუ რაოდენ ძლიერად უყვარს ღმერთს ადამიანი. ღმერთის სიტყვა ამბობს, რომ ისე შეიყვარა ღმერთმა ქვეყნიერება, რომ თავისი ერთადერთი ძე გამოგზავნა, რათა ეხსნა კაცობრიობაზე ადამიანები, ეხსნა ადამიანები გაჭირვებისაგან, ეშმაკის დემონის მახეებისაგან, ეშმაკის მახეებისაგან და ადამიანისთვის სრული თავისუფლება მიენიჭებინა. დიდება ქონდეს ჩვენს ღმერთს. ერთი ადამიანი რო ყოფილიყო დედამიწაზე და ეს მხოლოდ შენ ყოფილიყავი ადამიანო, შენი გულისთვის მოვიდოდა იესო და შენი გულისთვის გაეკურებოდა ჯვარზე, რომ შენ გამოეხსენი იმ ბოროტებისაგან, ეშმაკის ბრჭყალებისაგან და შენთვის დიდი ნეტარება მოეცა. დიდება ქონდეს ჩვენს ღმერთს. აუცილებლად ადამიანებს გჭირდება ჭეშმარიტების შემეცნება, რომ ვიაროთ იესო ქრისტეს გზებით და გჯეროდეს უფალი იესო ქრისტესი. დიდება ღმერთს. მე არავის არ ვაყენებ შეურაცხყოფას, არცეთ ადამიანს არ ვაყენებ მე შეურაცხყოფას, არცეთ ეკლესიას არ ვაყენებ შეურაცხყოფას, არცეთ ეკლესიაზე არ შემიძლია რამე ცუდი თქვა, იმიტომ რომ მე ვიცი და მე ვარ დარწმუნებული, რომ ყველა ეკლესიაში ყავს ღმერთს ადამიანები. დიდება ქონდეს ღმერთს. ეს ჩვენ ადამიანებს შეგვიძლია, ერთმანეთის სიძულვილი, ერთმანეთის გაუტანლობა, ბოროტება, შური, შუღლი, მტრობა და ყოველივე ცუდის ჩადენა, მაგრამ ღმერთი ისე არ იქცევა. ღმერთი არის სიყვარული, ის არის ნამდვილი ჭეშმარიტი სიყვარული. და თუ გინდა რომ შენ ნამდვილად, გინდა რომ ღმერთი შვილი იყო, თუ შენ ნამდვილად გინდა რომ მიიღო მონაწილეობა იმ პირველ აღდგომაში, რომელზეც ღმერთი ლაპარაკობს, თუ შენ ნამდვილად გინდა რომ ამ ქვეყანაზე ღირსეულად იცხოვრო, მაშინ შენ შეგიძლია იწამო ჭეშმარიტება. ვინც არ უნდა იყო, სადაც არ უნდა იყო, წაიკითხო ღმერთის სიტყვა და უბრალოდ გჯეროდეს. ზოგს გონია რომ იცით რა, აი შეუძლებელია, რაც აქ წერია ისე ვიცხოვრო.
არ არის ეს შეუძლებელი პირიქით, ნებისმიერ იესო ქრისტეს მოციქულს სიამოვნებას ანიჭებდა ღვთისმსახურება, დიდება ქონდეს უფალს. ერთხელ იესო ქადაგებდა ძალიან მძიმე სიტყვებს და მოწაფეებს უთხრა ესეთი რაღაცა: ვინც არ შესვავს ამ ჩემს სისხლს და არ შეჭამს ჩემს ხორცს, მას მოზიარეობა არ ექნება ჩემთან. და რამოდენიმე მოწაფეები, 70 მოწაფემ უთხრა, რომ ვის შეუძლია რომ ეს სიტყვები ამოხსნას? მათ ნებისყოფაც კი არ ეყოთ რომ იესოს აეხსნა ეს სიტყვები საერთოდ რას ნიშნავდა, და მიატოვეს იესო და წავიდნენ. მაგრამ შემდეგ შემოუბრუნდა იესო პეტრე მოციქულს და სხვა მოციქულებს და უბნება: თქვენც ხომ არ გინდათ რომ წახვიდეთ და მიმატოვოთ? და პეტრე უბნება: უფალო, სად უნდა წავიდეთ? სიცოცხლის სიტყვები შენთან არის და სიცოცხლის სიტყვები შენ გაგაჩნია, დიდება ქონდეს ჩვენს ღმერთს. ეს იყო პეტრეს ცხოვრებაში ძალიან დიდი გამოცხადება, რომ იესო იყო ის ერთადერთი ხსნა და იმედი, და იესო იყო ის ერთადერთი ღმერთი, რომ ვისაც ადამიანების სიკეთე უნდოდა, დიდება ქონდეს ჩვენს ღმერთს. ჩვენ გველოდება არნახული ბედნიერება, არნახული ბედნიერება, და ნეტარია ყველა ის ადამიანი, ვინც მიიღებს მონაწილეობას პირველ აღდგომაში და ვინც დაიმკვიდრებს მარადიულ ზეცაში ბინას, დიდება ქონდეს ჩვენს ღმერთს. იესომ თქვა ასეთი სიტყვები, რომ მე მივდივარ და რათა ადგილი მოგიმზადოთ, და მე კვლავ დაბრუნდები და წაგიყვანთ ჩემთან. და ყველა ადამიანი, ყველა ქრისტიანის ცხოვრება დაინტერესებულია იმით, ყველაფერს გააკეთებს იმის გულისათვის, რომ დაიდოს ბინა იესო ქრისტესთან, დიდება ქონდეს ღმერთს. სხვა გზა არ არსებობს, არსებობს ორი გზა, მხოლოდ ორი გზა: არსებობს სიცოცხლის გზა და არსებობს დაღუპვის გზა. ამიტომ ადამიანს ეძლევა არჩევანი, ადამიანის არჩევანში ღმერთი არ ერევა და არ ბრძანებლობს, რომ გინდა თუ არა ჩემი მხარე დაიჭირე. ადამიანის ხელში ჩადოს სიცოცხლე და სიკვდილი, და ადამიანს აქვს მხოლოდ ამის უფლება, რომ გააკეთოს არჩევანი, რომ ის სად წავა სამუდამოდ და სად დაიდებს ბინას, დიდება ქონდეს ჩვენს ღმერთს. გააკურთხებთ იესოს სახელით, ჩემო ძვირფასებო, იყავით კეთილი მეომრები, ღმერთის კეთილი მეომრები, და იყავით ხალხთან მებადურები. დიახ, ხალხთან მებადურები, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სრული პასუხისგებლობა გვაკისრია, ვილაპარაკოთ ჭეშმარიტება და ადამიანებს მოუტანოთ სიკეთე, რათა ადამიანები ამ ზეციურ ბადეში მოვახვიოთ და გადაარჩინენ ის ადამიანები. შენ რომ გადარჩი ხომ კარგია, მე რომ გადავრჩი ხომ კარგია, ხომ კარგია იმის განცდა, რომ ცხოვრობ უშიშრად და იმედი გაქვს, რომ იესო ქრისტე არ მიგატოვებს, და შენ, როდესაც დაბრუნდება იესო ქრისტე, აუცილებლად წაგიყვან ეს ბედნიერება და ეს იმედის განცდა ჭირდება ყველა ადამიანს. ყველა ადამიანი ელოდება რაღაცას, და მხოლოდ სიკეთე შეუძლია რომ ადამიანი შეცვალოს. ის ვინც ციხემე ვერ შეცვალა, ის ვინც ციხემე ვერ გამოასწორა, ღმერთის ტკბილი სიტყვა, ღმერთის სიტყვა, რომელიც არის მალამოს მსგავსი, რომ დაეფინება მის გულს და სრულიად განკურნავს მის გულს, შეუძლია რომ ადამიანის ცხოვრება შეცვალოს. ჩვენ ჭირდებით ადამიანებს და ვილაპარაკოთ ღმერთის სიტყვა მთელი გაბედულებით, მთელი პასუხისმგებლობით, რომ გადარჩეს რაც შეიძლება მეტი ადამიანი, გადარჩეს რაც შეიძლება მეტი ადამიანი, დიდება ქონდეს ღმერთს. გააკურთხებთ იესოს სახელით, ჩემო ლამაზებო, ჩემო ძვირფასებო, ჩემო კურთხეულო ხალხო, იყავით იესო ქრისტეს სახელით წარმატებულები, ბედნიერები, და მე მინდა და მსურს, რომ იცხოვროთ სრულ ჭეშმარიტებაში, არ იყოთ მოტყუებულები, არ იცხოვროთ სიცრუეში, არ იცხოვროთ იმედგაცრუებულება. არიან ადამიანები, რომ თავიანთი ტყუილების თვითონ შერავთ, არიან ადამიანები, რომ არწმუნებენ თავიანთ თავს რაღაცაში და იმაში ცხოვრობენ, იმ სიცრუეში ცხოვრობენ, მაგრამ არსებობს ჭეშმარიტება, რომელიც შენთან ძალიან ახლოს არის, და შენ უნდა ეზიარო ამ ჭეშმარიტებას
და შენ აუცილებლად უნდა გახდე იესო ქრისტეს მეგობარი, დიდება ჰქონდეს ღმერთს. ღმერთს უნდა რომ თითოეული ჩვენთაგანის გულში იცხოვროს. ღმერთი ჯვარზე გაეკრა, ღმერთმა გაიარა ძალიან მწარე გზა, როდესაც ის ჯვარზე ავიდა და მისი თვალები მხოლოდ სიყვარულს აფრქვევდა ჯვრიდან, დიდება ჰქონდეს ღმერთს. ის ავიდა ჯვარზე, რათა შენ ყოფილიყავი დახსნილი და რათა შენ ყოფილიყავი გამარჯვებული, დიდება ჰქონდეს უფას. როცა ადამ და ევამ შესწოდეს ედემის ბაღში, მათ წააგეს ეს ომი და მათ გზა გაუხსნეს ბოროც მათ ცხოვრებაში და მათ ცხოვრებაში ყველაფერი ნგრევისგან წავიდა, ყველაფერი განადგურებისგან წავიდა, ყველაფერი წაგებისგან წავიდა და ადამიანმა თავისი ნებით გადასცა უფლებები ეშმაკს და იმ დღიდან ეშმაკი დაეუფლა ადამიანს და ადამიანებისთვის მოაქ მხოლოდ ტკივილი, მხოლოდ იმედგაცრუება, ცრემლი, დარდი, განსაცდელი და პრობლემები, მეტი არაფერი, ყველაფერი ეს მოაქვს ბოროტს, მხოლოდ ნგრევა და უბედურება, ომები, გაჭირვება, შიმშილი და უიმედობის განცდა. იმ დღიდან ეს თვითონ ადამიანმა მისცა ამის უფლება ეშმაკს, რომ ეს ეშმაკს გაეკეთებინა ადამიანის ცხოვრებაში და მშობელი რა მშობელია, როდესაც შენი შვილის უბედურებას ხედავ და შენ გულხელ დაკრეფილი ვერიჯდები და ჩრდილში ვერიდგები და შორიდან არ დაუწყებ შენი შვილის უბედურების ყურებას. ამიტომ ღმერთმა გადაწყვიტა, რომ გამოეგზავნა უფალი იესო ქრისტე, რომელიც აიღებდა კაცობრიობის ცოდვას თავის კისერზე და გამოიხსნიდა ადამიანს აი ამ უბედურებიდან, აი ამ ჭაობიდან, აი ამ ეშმაკის მახიდან, რომელიც მახეშიც გაბმულია თითოეული ადამიანი და არ გონია რომ არ არსებობს სხვა გზა. და იესომ აიტანა ჯვარზე შენი ცოდვები, იესომ აიტანა შენი ტკივილები ჯვარზე, შენი პრობლემები აიტანა ჯვარზე და მიალურსმნა. ის იყო დამცირებული ჯვარზე, დასახიჩრებული ჯვარზე, რათა შენთვის სიკეთე მოეტანა, შენთვის ბედნიერება მოეტანა, შენთვის წარმატება მოეტანა და განთავისუფლებული ყოფილიყავი ერთხელ და სამუდამოდ ეშმაკის მონობისაგან. ეს ეშმაკს ვერ წარმოედგინა, რომ იესო ქრისტე ამაზე წავიდოდა და ის ჯვარზე გაეკურებოდა და მას დასწინოდა ჯერ კიდევ მაშინ, როცა იესო ჯვარზე იყო გაკრული და ეუბნებოდა: თუ ღმერთის ძე ხარ, ჩამოდი ჯვრიდან და გიწამეფო. მაგრამ იესომ დაითმინა, იესო შეეძლო რომ ანგელოს და ბატალიონი გამოეძახა ზეციდან, ანგელოს და ლეგიონი გამოეცხადებინა ზეციდან და ისინი მოვიდოდნენ აუცილებლად იესოს დასახმარებლად. მაგრამ აღარ აღსრულდებოდა წერილი, ამიტომ იესო დაითმინა ჯვარი, დაითმინა ყოვილივე, რათა აღსრულებულიყო წერილი და შენ ყოფილიყავი სამუდამოდ განთავისუფლებული ეშმაკის მონობისაგან. შენ ვერაფერი ვერ გაგანთავისუფლებს, სულ ამ უკაცრავად, სულ ამ პრობლემებში იქნები, აბსოლუტურად სულ ამ პრობლემებში იქნები, სულ გაუგებრობაში იქნები და მხოლოდ ბნელში მოსიარული ხელებს რო იქნებს ბნელში ადამიანი, რომ რამენაირად გაიგულიოს გზა, სწორედ ესე იქნები, სანამ იესო ქრისტეს არ შეხვდები პირადად. იესო ქრისტეს შეხვდა უამრავი ადამიანი დედამიწაზე, როდესაც ის მიდიოდა და ის გაივლიდა რომელიღაცა სოფელს, უამრავი ადამიანს, ვისაც იესო ქრისტე აინტერესებდა, ის ხვდებოდა ადამიანებს და ადამიანებისთვის მოქონდა სიკეთე. და ის შეხვდება შენ დღესაც. არაფერი არ არის შეუძლებელი. იესო ქრისტეს სიტყვა ამბობს, რომ შენ მოინანიე, შენ გამიღე გულისკარები, შენ დამიძახე და მე აუცილებლად მოვალ შენთან და აუცილებლად შენს გულში დავიდებ ბინას და მე შევცვლი შენს ცხოვრებას. დიდება ქონდეს ჩვენს ღმერთს. ამიტომ გაკურთხებთ იესოს სახელით, ძვირფასებო, გლოცავთ იესოს სახელით. მე მესმის, რომ დღეს დაძაბული ცხოვრება და მე დღეს ადამიანებს ვეღარ ვცნობ. მე სულ სხვა სიყვარული მახსოვს, როდესაც 30 წლის წინ მე წმენაში მოვედი და მე ვირწმუნე ღმერთი, მაშინ სულ სხვა სიყვარული მახსოვს, სულ სხვა ატმოსფერო მახსოვს, სულ სხვა მოფერება მახსოვს, სულ სხვა ერთგულება მახსოვს, სულ სხვა ჩახუტება მახსოვს. დღეს ადამიანები დაიღალნენ, ადამიანები დაიღალნენ, თითქოს არაფერი იცვლება. იესომ თქვა რომ მოვალო და მისი მოსვლა ჯერ არ ჩანს თითქოს. ყველაფერი ცუდისკენ მიდის, რთულდება და რთულდება პერიოდი, რთულდება და რთულდება თითოეული ადამიანის ცხოვრება.
და ადამიანები უფრო გადაერთვნენ იმაზე, რომ როგორ გადაირჩინონ თავები, რა იშოვონ, რომ საღამოს ოჯახში საჭმელი მიუტანონ თავიანთ შვილებს და რის ფასად უჯდებათ ეს წვალება და ადამიანი თითქოს გამოვეთიშა იმას, რომ იცხოვროს ღმერთთან ერთად და ღმერთთან ერთად გააგრძელოს ცხოვრება. შეიძლება ზოგიერთი ადამიანი იმასაც ამბობს, რა დროს ღმერთია კაცო, მე ჩემი ტკივილები მაქვს, მე ჩემი პრობლემები მაქვს, რომელი ღმერთი მიშველის, მე თუ არ გავანძირე ხელი, საიდან რა მოვა, და ღმერთს გულის ტკივა, რომ ადამიანები ჩარევენ თავიანთ ცხოვრებაში, უბრალო ადამიანებს, ვინც ღირსიც კი არ არის, რომ შენი ცხოვრების რაღაცა იცოდეს და მასთან დგას და ლაპარაკობს რაღაცას და ჩარევს თავის ცხოვრებაში, და ადამიანებს არ უნდათ, რომ იესო ქრისტე ჩარიონ თავიანთ ცხოვრებაში, ვისაც შენი ცხოვრების დალაგება შეუძლია, შენი პრობლემების მოგვარება შეუძლია, მხოლოდ იესო ქრისტეა ის, ვისაც შეუძლია, რომ მოვიდეს და თვალებზე ცრემლი შეგიმშრალოს. შეიძლება ვერ წარმოგიდგენია შენ ეს, წარმოდგენაც კი არა გაქვს, მაგრამ მე მიგრძვნია ეს, რომ ძალიან ძიმ მომენტში, როცა ძალიან ძიმ მომენტში ვიყავი, მე მიგრძვნია, რომ იესო ქრისტე მოსულა და ჩემთვის თვალებზე ცრემლი შეუმშრალებია. დიდება ღმერთს, ამაზე დიდი განცდა და ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ არის, როცა იესო ქრისტე მეგობარს გიწოდებს, თავის ძმას გიწოდებს და იესო ქრისტე თქვა, მე თქვენთანავარ წუთი სოფლის აღსასრულამდე. იესოს არასოდეს მიუტოვები ადამიანი და ვერც მიატოვებს ადამიანს, იმდენად შეყვარებულია იესო ქრისტე ადამიანებს. ამიტომ გახსოვდეს ძვირფასო ადამიანო, რომ იესო ჯვარზე მოკვდა დიდი წამებით, მას დასჭირდა შენი გამოხსნა ბოროტებისაგან და შენ უკვე დახსნილი ხარ. უბრალოდ გჭირდება აღიარება, რომ იესოს დაუძახო იესოს და ის აუცილებლად მოვა შენთან. თუ შენ ვიღაცასთან სტუბრად მიხვალ და არის ისეთი სახლები, რომ სახლი ჭიშკრიდან ძალიან შორს დგას და აუცილებლად ჭიშკრიდან უნდა დაიძახო. თუ შენ არ დაუძახებ, ჭიშკარში არ დადგები და არ დაუძახებ დიასახლის, არავინ არ გამოვა და არავინ ვიდექი რამდენი ძგიდა იმ კარებში, არავინ არ გამოვა, არავინ არ შეგეგებება და არავინ არ შეგიპატიჟებს სახლში, არავინ არ დაფსოს სუფრასთან და არავინ არ მოგასვენებს სიმღამეს. მაგრამ თუ შენ დაიძახებ, მასპინძელო, და აუცილებლად შენ ხმას გააგონებ მასპინძელს, ის აუცილებლად გამოვა, ის გაგიღიმებს, ის გულში ჩაგიკრავს, სახლში შეგიპატიჟებს, გაგათბობს, დაგაპურებს და დაგაძინებს კიდევაც. და როდესაც შენ დაუძახებ იესო ქრისტეს, ის აუცილებლად მოვა შენ ცხოვრებაში, ის აუცილებლად შემოვა შენ ცხოვრებაში და აუცილებლად დაგაპურებს, აუცილებლად მოაგვარებს შენს პრობლემებს, ცუც ყველაფერს სასიკეთოდ შეგიცვლის და მთლიანად გარდაქმნის შენს ცხოვრებას. შენ გჭირდება იესო, შენ გჭირდება ის მარადიული ღმერთი, რომელსაც დასასრული არ აქვს, და შენ თუ მას იწამებ და მას გაყვები და შენ ზეციურ ბადეში მოეხვევი, რომელიც პეტრე მოისროლა, შენც მარადიული ადამიანი იქნები. დიდება ქონდეს ჩვენს ღმერთს. ეს იყო საოცარი შეხვედრა, როდესაც იესო ქრისტე პეტრე შეხვდა და პეტრეს ეუბნება, რომ შენ ადამიანთა მებადურებად გაქცევ, და ნამდვილად ასე მოხდა. პეტრეს კაი გამოცდილება ჰქონდა, როდესაც ის ადესისვრიდა და თევსი ჭერდა, მთელი ცხოვრების გამოცდილება ჰქონდა, მაგრამ იესო ქრისტემ ადამიანთა მოქცევის გამოცდილება მისცა, ადამიანთა მებადურად აქცია. ის დადიოდა და ქადაგებდა ღმერთის სიტყვას, და არცეთი წუთი და არცეთი წამი ისე მივიდა პეტრე მოციქული ჯვრამდე და ისე გადასდა თავის სიცოცხლე იესო ქრისტეს ჯვარზე, რომ არასოდეს უნანია იესოსთან გატარებული წლები. დიდება ქონდეს ღმერთს. იესო დაგვპირდა ასეთ რაღაცას. ძალიან ბევრი ქრისტიანია, რომელიც ამბობს, რომ მე ქრისტიანი ვარ, მაგრამ ბიბლია არ წაუკითხია, ახალი აღთქმა არ წაუკითხია და წარმოდგენა არ აქვს სათოთ ღმერთი რა აღთქმებს პირდება მას. მაგრამ მე შეგახსენებთ რაღაცას, რომ იესომ თქვა, ღმერთმა თქვა ასეთი სიტყვები, ისეთი რა მოუმზადა ადამიანებს ღმერთმა ზეცაში,
რაც ადამიანს გულს არ გაუვლია და ადამიანის ხურს არ სმენია, ისეთი საოცრებები მომზადა ადამიანებს ღმერთმაზეცაში. ანგელოზები ნატრობენ ადამიანის ადგილზე ყოფნას და სწორედ ამიტომ არის ბოროტი გამწარებული, ამიტომ არის ბოროტი ყველაფერზე წამსვლელი. მას არაფრის არ ასხვენია, მას არ ეცოდება შენი პატარა, შენს პატარას ისე გაანადგურებს, თო თვარს არ დაახამხამებს და ისე გაგამწარებს. ყველა უბედურების თავი ბოროტია, მან დაკარგა ის ზეცა, მან დაკარგა ის დიდება, მან დაკარგა ყველაფერი ის, რაც გააჩნდა. ის იყო ჩვენი ძმების ცილის მწამებელიო, ღმერთის სიტყვა ამბობს, ანგელოზებს ისწამებდა და ის აუმხედრდა ღმერთს და ამიტომ გადმოგდებული იყო ის ზეციდან, გადმოგდებული და მას ეწოდა სატანა, ღირსება აყრილი ეწოდა მას და არ მოიდგინეთ რომ ეს სატანა ზუსტად დღეს დედამიწაზე ცხოვრობს და დღეს რომ ადამიანები აი ამ მდგომარეობაში არიან, აი ამ სატანის დამსახურებაა ზუსტად ეს გაუტანლობა, ეს ბოროტება, უსამართლობა, ყველაფრის უსამართლობის სათავე ბოროტია, მტრობა, შუღლი და ყველა ბოროტება, თუ კი რა მხდება, ყველაფერი ბოროტებისაგან მოდის და ადამიანს არ შეუძლია თავი დააღწიოს ამ ბოროტებას, არ შეუძლია ამ ბოროტებას თავი დააღწიოს და ცხოვრობენ აი ამ ღვაძლში, მტრობაში და გაუტანლობაში, ერთმანეთის სიძულვილში და ამას ყველაფერს ბოროტი აკეთებს, მაგრამ ღმერთს ეცოდება ადამიანი, ეცოდება და ებრალება ადამიანი და გადაწყვეტილება მიიღო, რომ იესო ქრისტე გამოეგზავნა და მან იესო ქრისტე გამოგზავნა და მან უდიდესი როლი ითამაშა კაცობრიობის ცხოვრებაში, მან მოგააჩინა დიდი იმედი და კაცობრიობას მოუტანა მარადიული სიცოცხლე. დიდება ღმერთს, დიდება კონდეს ჩვენს უფალს და ადამიანებს პატივს სცემს ყველ თელი ზეცა სცემს პატივს, როდესაც ადამიანი მორწმუნე ხდება და ღმერთის გზას ირჩევს და უარს აცხადებს, რომ ემსახუროს ბოროტს. არავის არც ერთ ადამიანს არ სჯერავს, რომ ის ბოროტის მსახურია და ბოროტებას ემსახურება, მაგრამ როდესაც ჩვენ არ იცვლები და როდესაც ჩვენ ეხლა აღარ მინდა ხელახლა ჩამოვთვალო, ცხოვრობ ამ ცოდვებით, შენ ეშმაკის მსახური ხარ და ეშმაკის მახეში ხარ, არავის არ შეუძლია შენი განთავისუფლება, მხოლოდ იესო ქრისტეს შეუძლია შენი განთავისუფლება, მხოლოდ იესო ქრისტეა, რომელიც ჩვენთვის მოკვდა და როდესაც იესო ქრისტე შენს მხარეს დაიჭერს და შემოვა შენ ცხოვრებაში და შენ ამისათვის გულს გახსნი და დაუძაგებ იესოს, აუცილებლად დამთავრდება ეშმაკთან შენი ტანჯვა და შენი გარიგება, რაც მასთან იყო, ყველაფერი დასრულდება და შენ დაიწყებ ახალ ცხოვრებას და შენ დაინახავ, რომ შენი ცხოვრება დღითი დღე შეიცვლება, ნამდვილ ადამიანს დაემსგავსები, სიკეთით აივსები და გაგეცინება მერე შენ წარსულ ცხოვრებაზე, რომ ღმერთო, ამას როგორ ვაკეთებდი და რანაირად ვაკეთებდი ამას. ადლობა გქონდეს ჩვენს ღმერთს, ჩვენ გველოდება მარადიული სიცოცხლე. პავლე მოციქული ამბობს, რომ ჩემი სარბენი დავამთავრე, კეთილად ვიღვაწვი ამ ქვეყანაზე და მე მომელის ეხლა სიმართლის გვირგვინი, რომელსაც მომცემს იესო ქრისტე, ეს ჩემი მიწიერი კარავი, ანუ თავის ხეულზე ლაპარაკობს, დაინგრევა, მაგრამ მე მაქვს ხელთუქმნელი სახლი ზეცაში და როგორ მინდა რომ ეს მოხდეს, წავიდე და დავემკვიდრო ბინა ზეცაში. მე ვნახე ერთხელ ძალიან საოცარი სიზმარი, ეს იყო იესოსთან შეხვედრა, იყო ძალიან კარგი სიზმარი და ეს სიზმარი სულად ემთხვეოდა იმას, რომ რასაც ჩვენ ღმერთი გვპირდება. მე ნახე სიზმარში, რომ სიზმარში მოხდა ატაცება, რასაც იესო ქრისტე ლაპარაკობს, რომ ის მოვა დედამიწაზე და ადამიანები ატაცებულები იქნებიან ცოცხლად, რათა იესო შეეგობენ ღრუბლებში. და სწორედ ეს ისტორია ხდება, მოხდა ატაცება და დავინახე, რომ დედამიწიდან ავიწიე და წავედი ზეცისკენ. და მე ვხედავდი, როდესაც უკვე სანამ ღრუბლებამდე მივიდოდით და შემდეგ მე ღრუბლებსაც გავწდით და უკვე დედამიწიდან გავედით უკვე და რაღაც კოსმოსში ვიყავით უკვე, დავინახე, ხედავდი დედამიწას
და ხედავდი რომ ძალიან ცოტა ადამიანები იყვნენ ატაცებულები და ვიცახი ამოდონ ადამიანი ცხოვრობს დედამიწაზე მილიარდობით ადამიანი და ეს რა ხდება რატო წავიდა დედამიწიდან წაიყვანა ღმერთმა ასე ცოტა და ერთი სიტყვით აღმოჩნდი ჩვენ ზეცაში და ხედავ რომ არის სრული სითეთრე, ანუ თითქოს ღრუბლებში ვართ, ნისლში ვართ, არაფერი არ აჩანს და ძალიან ცოტა აქა-იქა ადამიანები ვდგევართ და მე ვამბობ ასეთ სიტყვებს, რომ ღმერთმა დაგვიპირდა ისეთი რამ, რომ ღმერთი ამბობს, რას თქვენ ყურს არ სმენია და თქვენ გულს არ უგემია, ის მოგიმზადა ღმერთმა და სად არის ეს ყველაფერი მეთქი, მე აქ ვერაფერს ვერ ვხედავ მეთქი, სრული სითეთრეა მეთქი და უცბად ვხედავ, რომ ნისლში ბოდის ვიღაც ძალიან შვიდი ნაბიჯებით, როდესაც ის მომიახლოვდა, მე კარგად გავაცნობიერე და კარგად შევხედე და დავინახე, რომ ეს იყო იესო. იყო იესო, რომელიც მომიახლოვდა და ხელი ჩამკიდა და ჩვენ უცბად აღმოჩნდით ტრიალ მინდორზე და ამ მინდორზე დავინახე პატარა შეგორებული მთა, რომელიც მწვერვალზეც იდგა რაღაცა საოცარი სახლი, პატარა ბელეტაზე, პატარა სახლი, რომელიც ბრწყინავდა, საოცარ სხივებს ისროდა, ეს როგორც ოქრო რომზეზე ბრწყინავს თუ ბრილიანტი, აი სწორედ ესე ბრწყინავდა და სხივებს აფრქვევდა ეს სახლი და იყო სრულიად ახალი ეს სახლი და იესო მეუნევა ასეთ სიტყვებს, მოგწონს ზაზა ეს სახლი? მე ვუთხარი უფალო, ზუსტად ესეთი სახლი მიდოდა, რა ლამაზი სახლია, რა მშვენიერი სახლია და უფალი მეუბნება, ეს სახლი პირადად შენია და ამ სახლში არავინ არ შევა, სანამ შენ არ დაბრუნდები ზეცაში ჩემთან. აუცილებლად დადგება დრო, როდესაც შენ ჩემთან მოხვალ და ეს სახლი გელოდება შენ და მე უცბად გამომეღვიძა და ძალიან დამტკბარე ვიყავი ამ სიზმრით. ძალიან საოცარი რამეა, როდესაც შენ გაქვს პატივი იესო შეხვდე ამ ქვეყანაზე. ესეთი რამე ათაში ერთი ხდება, რჩეულებში ხდება, რომ იესო ადამიანს ეცხადება, თუნდაც სიზმრით, თუნდაც რეალურად. და მე ვიყავი ძალიან ბედნიერი, მე ძალიან ბევრი რამ გამოვიარე ამდენი წლების განმავლობაში, 30 წელია ვარ მორწმუნე, მე ბევრი ტკივილის მატარებელი კაცი ვარ, მე ძალიან ბევრი ტანჯვები გამივლია, თუნდაც იესო ქრისტესთან ერთად, მაგრამ მე ვარ ყოველთვის მადლიერი იმისა, რომ თუ კი რამე ტკივილი განმიცდია, თუ კი რამე ტანჯვა მინახია, თუ კი რამე განსაცდელში ჩავარდნილ და ცრემლებითაც მიტირია, მე იქიდან გამოსულ ვარ სულ სხვა ადამიანი. როცა ის პრობლემა დაიწყო, ვიყავი სხვა, მაგრამ როდესაც ის პრობლემა დამთავრდა, მე ვიყავი უკვე სულ სხვა ადამიანი და მე ვარ ბედნიერი და მე ენა არ მომიბრუნდება, რომ რამე ვთქვა საერთოდ ისეთნაირად ღმერთზე, რომ ღმერთო ან ეს რატო და ან ის რატო. დიახ, ყველაფერი ჩვენ სასიკეთოდ ხდება, რაც ხდება და ღმერთის ნების გარეშე ერთი თმის ღერიც არ დავარდება არცეთი მორწმუნე ცხოვრებისაგან, თმის ღერი არ დავარდება ჩვენს ასეთი ჩვენთაგან ცხოვრებაში, დიდება ქონდეს ჩვენს ღმერთს. ღმერთი იძლება ნეტარებას და ბედნიერების გაცდას და თუ გინდა რომ არიყო ყალბსიყვარულში, თუ გინდა რომ არიყო ყალბსიხარულში, თუ გინდა რომ არიყო ყალბბედნიერებაში, აუცილებლად დაუძახე იესოს, როგორც წეღანა თქვი, როდესაც სტუმრად წახვალ სადმე და ჭიშკართან დადგებით, თუ არაფერს არ დაიძახებთ, იმ ჭიშკარში დაგიღამდება და გაგითენდებათ, დარჩებით მშიერი და დარჩებით, თუ წვიმა იქნება დასოლდებით, თუ თოვლი იქნება საერთოდ თოვლში დაიფარებით და არაფერი კარგი არ მოხდება თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ თუ თქვენ დაიძახებთ, აუცილებლად გამოვა ის მასპინძელი და აუცილებლად გიპატრონებთ და აუცილებლად დარჩებით კმაყოფილი თქვენი სტუმრიანობით. ასევია იესო ქრისტე, დაუძახე იესოს. იესო ქრისტე არავის ცხოვრებაში არ იჭრება ზედმეტად. ეშმაკს აქვს ეს თვისება, რომ შენს ცხოვრებაში შემოიჭრება და ბოროტებას მოიტანს. შენ ეძახი თუ არ ეძახი ბოროტს, ის აუცილებლად მოვა და აუცილებლად შენს ცხოვრებაში შემოიჭრება და ყველაფრის უბედურების სათავე ბოროტია შენს ცხოვრებაში. ამიტომ შენ გჭირდება იესო და შენ აუცილებლად გამოგაკითხავს ის იესო, როდესაც დაუძახებ, აუცილებლად შემოვა შენს გულში, შენს ცხოვრებაში და აუცილებლად ის წარმართავს შენს ცხოვრებას და იქნები ნეტარი ადამიანი, დიდება ქონდეს ღმერთს,
ღმერთი სიტყვა ამბობს, რომ თხოვე და მოგცემ, ილოცეთ, თხოვეთ იესოს სახელით და რასაც მთხოვთ იესოს სახელით, ყოველივეს მოგცემთ მე თქვენ. ღმერთი შენ სამსახურშია და შენ უნდა იყვი ამისათვის მზად. ითხოვე და მოგეცება, ითხოვე გადარჩენა და აუცილებლად მიიღებ ამ გადარჩენას. აუცილებლად მიიღებ ამ გადარჩენას. აუცილებლად მოხვდები იმ ბადეში, რომელიც პეტრემ მოისრულა და შენ აუცილებლად გახდები მარადიული სასუფეველის ძე ან ასული. დიდება გქონდეს ჩვენს ღმერთს. გაკურთხებთ იესოს სახელით, ჩემო ძვირფასებო. სათქმელი ბევრია, ძალიან ბევრია სათქმელი. სათქმელია ძალიან ბევრი და დრო და დრო ჩვენ ამ სათქმელს ვიტყვით და ჩვენ ამ სათქმელს გამოგიცხადებთ, იმიტომ რომ არ ვიქნები მართალი, რომ არ ვილაპარაკო ის, რაც იესომ გააკეთა ჩემს ცხოვრებაში. დიდება ღმერთს. იესო ქრისტეს ცხოვრებაში ერთხელ იყო ესეთი მომენტი, როდესაც მას შეხვდა ერთი შეპყრობილი ადამიანი, რომელიც ჯაჭვებით იყო დაბმული და ჯაჭვებს ამტრობდა ეს ადამიანი, და ეს იყო ძიმე ტვირთი იმ ქალაქისთვის. სასაფლავებში ცხოვრობდა, სასაფლავებზე, სამარხებში ცხოვრობდა და წყვეტავდა ამ ჯაჭვებს და უსიამოვნება მოჰქონდა კაცობრიობისათვის. და იესოს შეხვდა ესეთი ადამიანი და იესომ გაანთავისუფლა ეს ადამიანი ამ დემონური სულებისაგან და ის სრულიად თავისუფალი გახდა და ის ჩვეულებრივი ადამიანი გახდა, დაწყნარდა, დამშვიდდა და იესოსთან გვერდზე დაჯდა და ეუბნება იესოს ასეთ სიტყვებს: უფალო, ახლა შენ მე სიკეთე მიყავი და მე გამანთავისუფლი ამ დემონური სულებისაგან, ნება მომეცი ახლა, რომ გამოყვედა, შენ გზაზე ვიარო. მაგრამ იესო ეუბნება: წადი, ოჯახში დაბრუნდი და მოუყევი ხალხს, რა გაგიკეთა ღმერთმა. არ არსებობს რომ ადამიანი ღმერთთან მოვიდეს და ღმერთმა სიკეთე არ მოიტანოს მის ცხოვრებაში. მე არ მახსოვს ადამიანი, ქრისტიანი, რომელიც ხელგაწვდილი ცხოვრობს. არასოდეს იცხოვრებს ღმერთის შვილი ხელგაწვდილი, იმიტომ რომ მას ღმერთი პატრონობს და ყოვლის შემძლე ქვეყნიერების შემოქმედი ღმერთია მისი მფარველი და წინამძღოლი. დიდება გქონდეს ღმერთს. გაკურთხებთ იესოს სახელით, ჩემო ძვირფასებო. იყავით წარმატებულები, იყავით კურთხეულები და მე მინდა, რომ მთელი გულით მინდა, რომ გჯეროდეთ ის, რასაც ღმერთის სიტყვა გელაპარაკებათ. არ იცხოვრეთ სიცრუეში, არამედ ჭეშმარიტებაში იცხოვრეთ. ნუ მოიტყუებთ თავებს რაღაცით, არამედ თქვენ პირადად წაიკითხეთ სახარება და პირადად თქვენ ახსენით ის და პირადად გაიგეთ, რაც გელაპარაკებათ ღმერთი და რა უნდა ღმერთს თქვენთან. გაკურთხებთ იესოს სახელით. იყავით კურთხეულები უკუნისამდე.